საბინაო პირობები. საბინაო პირობების გვერდზე ინფორმაცია შეივსება თქვენი შენამეურნეობის მუდმივი საცხოვრისის შესახებ. პირველ რიგში განსაზღვრეთ თქვენი შენამეურნეობის საცხოვრისის ტიპი. თუ თქვენი საცხოვრისი არის იზოლირებული bina ან ინდივიდუალური სახლი, შეავსეთ შემდგომი ველები. საცხოვრისის აღნების წელი, საცხოვრისის საერთო ფართობი, საცხოვრისი არშებულის საცხოვრებელი ოთახების საერთო ფართობი, საცხოვრებელი ოთახების საერთო რაოდენობა. ამ მონაცემების შესებს შემდეგ მონიშნეთ კეთილმოწყობის ის სახეები, რომeltაც უზრუნო ეყოფილია თქვენი საცხოვრისი. ბოლოს კი განსაზღვрет საცხოვრისიც სარგებლობის ფორმა. იმ შემთხვევაში თუ საცხოვრისი ცხოვრობს თვაშინა მეურნეობას, თუ შინა მეურნეობის წევრების გვერდზე პირველ რიგში მონიშნეთ გასуخي диах, დამატებით უपासуხეთ კითხwebs, თუ საცხოვრისი არსებული საცხოვრებელი ოთახების მთლიანი ფართობიდან და ოთახების რაოდენობით, რამდენიათ თქვენი შინა მეურნეობის სარგებლობაში. საცხოვრისის ქეთილმოწყობის სახეებიდან მონიშნოთ ქეთილმოწყობის ყველა სახე, რომელთაც უზრუნვეყოფილია თქვენი საცხოვრისი. ამასთან გაითვალისწინეთ, რომ თულ ქეთილმოწყობის რომელიმე სახე, მაგალითად აბაზანა ან ტუალეტი მデბარეობს საცხოვრისის ფარგლებს გარეთ, მაგალითად ეზოში, არ უნდა მონიშნოთ, ვინაიდან ამ შემთხვევაში იგულისხმება, რომ საცხოვრისი არ არის უზრუნვეყოფილი ქეთილმოწყობის შესაბამისი სახით. გაითვალისწინეთ, კითხوارში მოცემულ შეკითხებს თან ახლავს ინფორმაციული ღილაკები, სადაც დეტალურად და განმარტებული კითხვისინაარსი. საბინაო პირობების გვერდი საშუალებას შევსები შემდეგ დააჭიროთ დასრულების ღილაკს, რითიც თქვენ დაასრულებთ საცხოვრისის შესახებ კითხوارზე მუშაობას. საცხოვრისის შესახებ კითხوارზე მუშაობის დასრულების შემდეგ შეგიძლიათ დაიწყოთ პერსონალური კითხვრის შეფსება.